გამარჯობა. დღეს მიაგიხსნით, როგორ გადაიხადოთ თქვენი სესხი თიბისი ფეის აპარატის საშუალებით. გადასახდელად აუცილებელია იცოდეთ სესხის ხელშეკრულების ნომერი და მსესხებლის დაბადების წელი. შევდივართ ბანკებში დაზღვევა მიკროსაფინანსო. ვუთითებთ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს. ბეძებთ სმარტ ფინანს. ვუთითებთ მსესხებლის დაბადების წელს და სესხის ხელშეკრულების ნომერს. ბეძებთ ჩვენთვის სასურველ ხელშეკრულებას. Რის შემდეგ დეტალურად გამოდის ინფორმაცია სესხის დასაფარ თანხაზე. შეგვაქვს თანხა და ვაჭართ გადახდას. შეგახსენებთ, გადახდა არის სრულიად უფასო. Და რაც მთავარია, პანდემიის პერიოდში დისტანციური გადახდით თქვენ ზრუნავთ საკუთარ და გარშემომყოფთა ჯანმრთელობაზე.